გადაცემა მომზადებულია NDI-ის პროგრამის ფარგლებში დონორის ეროვნული წვლილი დემოკრატიისთვის ფინანსური მხარდაჭერით. მოგესალმებით ძვირფასო რადიო მსმენელებო, მე არჩილ თოდუა ვარ, გადაცემის წამყვანი და დღეს რადიო ათინათის ეთერში იმართება დებატები ზუგდიდის ადგილობრივი მმართველობის წარმომადგენლებს, ოპოზიცია და ხელისუფლების წარმომადგენლებს შორის მოქალაქეთა ჩართულობის საკითხებზე და ამ კუთხით თვითმმართველობის სისტემაში არსებულ პრობლემებზე. Aktuare ხშირი დიალოგი მოსახლეობას და ზუგდიდის თვითმმართველობას, რამდენად აქტიურად არიან ჩართული ადგილობრივი ხელისუფლების საქმიანობაში ჩვენი თანამოქალაქეები, ეს საკითხი რომ ჯერ კიდევ პრობლემატური და აქტუალურია, კიდევ ერთხელ გამოვლინა ეროვნულ-დემოკრატიული ინსტიტუტის მიერ ჩატარებულმა კვლევამ და საჯარო განხილვებმა, რომლის შემდგომაც გაიმართა ფოკუს ჯგუფები, რათა უფრო სიღრმისეულად ყოფილიყო ეს საკითხები შესწავლილი და კიდევ ერთხელ გამოიკვეთა, რომ ყველაზე მწვავე პრობლემად დღემდე რჩება მოსახლეობის დაბალი ინფორმირებულობა და ნაკლები კომუნიკაცია ადგილობრივ ხელისუფლებასა და მოქალაქეებს შორის. კიდევ ერთი გამოწვევა არის მოსახლეობის განწყობაც. ადგილობრივი მოსახლეობა მიიჩნევს, რომ მათ ხმას, მათ მოსაზრებას ხშირ შემთხვევაში არ აქვს რაიმე განსაკუთრებული აზრი, იმიტომ რომ მათ ჩართულობით ფიქრობენ, რომ რაიმე სასიკეთოდ ვერ შეიცვლება. ზოგადად ორივე მხარე თანხმდება, რომ ხალხსა და ხელისუფლებას შორის უფრო მეტი დიალოგია საჭირო, სწორედ ამ დიალოგის გაუმჯობესებაა პროგრამა NDI-ის მიზანი, უბრალოდ ეროვნული წვლილი დემოკრატიისათვის, რომელიც საქართველოს 5 ქალაქში განხორციელდა, მათ შორის ზუგდიდშია. სწორედ ამ თემებზე სასაუბრობთ დღეს ჩვენ სტუმრად გვეყოლებიან ბატონი ირაკლი ამანათიძე, ზუგდიდის მერიის ადამიანური რესურსების მართვის განყოფილების უფროსი და ბატონი პაატა ადამია, რომელიც გახლავთ ზუგდიდის საკრებულოს წევრი ერთიანი ნაციონალური მოძრაობიდან. გადაცემის მეორე ბლოკში კი ჩვენი სტუმრები იქნებიან შეელია და სანდრო სორდია, რომლებიც უკვე ზუგდიდის საკრებულოს წარმოადგენენ. შეელია გახლავთ ზუგდიდის საკრებულოს ოპოზიციური ფრაქციის წარმომადგენელი, სანდრო სორდია კი მმართველ გუნდს წარმოადგენს. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მადლობას გიხდით გადაცემაში მობრძანებისთვის. თქვენ თუ გექნებათ რაიმე კითხვა ან მოსაზრება, შეგიძლიათ დარეკოთ ნომერზე 57107-07-109 ან მოგწეროთ რადიო ათინათის Facebook გვერდზე. სანამ უშუალოდ ჩვენ სტუმრებთან გადავიდოდეთ კუთხით, რადიო ათინათის ჟურნალისტებმა მოამზადეს გამოკითხვა მოქალაქეთა ჩართულობის პრობლემატიკასთან და საკითხებთან დაკავშირებით და შეგვიძლია ეს გამოკითხვა მოვისმინოთ და უკვე შემდგომ ჩვენ სტუმრებს მიუბრუნდეთ შეკითხვებით. იცით თუ არა რომ საკრებულოს ხტომა ღიაა და მასზე დასწრება შეუძლია მოქალაქეებს? მესიჯი მომივიდა ტელეფონზე. მესიჯი. მე შემიძლია საკრებულოს ხტომას დავისწრო? დიახ. გაქვთ თუ არა ინფორმაცია და იცით თუ არა? არა, პირველად მისვლის. ბიუჯეტის განხილვას უნდა ესწრებოდეთ თუ არა მოქალაქეები? არ ვიცი. კი, უნდა ესწრებოდნენ, რა თქმა უნდა. არა ვარ საქმეს კურსი ამაზე. ბიუჯეტის განხილვაში მოქალაქეების შარევა უფრო კომპეტენტური ხალხის ის არის ეს პრეროგატივა. ჩვენ მოქალაქეებს მაგაში არ ამგონია ჩვენი ჩართულობა იყოს საჭირო. არა, არ შეიძლება ყველაფერი ზოგადად რო იყოს. ისე განიხილონ, ვისაც ევალება. ბიუჯეტის განხილვაში ხალხმა რომ მიიღოს ესა მაინც მოგისმენენ და თქვენ როგორ ფიქრობთ, თქვენ საზრს არ გაითვალისწინებენ? მოქალაქეთა გამოკითხვამ გვიჩვენა, მათ ხშირ შემთხვევაში არც აქვთ ინფორმაცია და უშუალოდ თუ რა სახის აქტივობებს ახორციელებს თვითმმართველობა, როდის იმართება საკრებულოს ხტომები, ნაწილი ფიქრობს, რომ მათ ჩართულობას, რაც კვლევების შედეგებმაც აჩვენა, რომ აზრი არ აქვს. თქვენ როგორ ფიქრობთ, რა არის პრობლემის გადაჭრის გზა? ბატონო ირაკლი, თქვენით რო დავიწყოთ და შემდგომ ბატონო პაატამაც ვქოთ საკითხებზე. პირველ ყოვლისა მოგესალმებით, მივესალმები ტელემაყურებლებს და რადიო მსმენელებს. პირველ რიგში მინდა მადლობა უთხრა ამერიკის ეროვნულ-დემოკრატიული ინსტიტუტს და ათინათს ამ კარგი პროექტის განხორციელებისთვის. რაც შეეხება საკითხს, საკითხი არის ძალიან მნიშვნელოვანი და ზოგადად დემოკრატიის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი პრინციპი ადგილობრივი თვითმმართველობის გადაწყვეტილების მიღების პროცესში მოქალაქეთა ჩართულობა. ევროკავშირის წევრი და წევრობის სურვილი ქვეყნებისათვის მოქალაქეთა ჩართულობა განიხილება დემოკრატიული მმართველობის ერთ-ერთ ფუნდამენტურ ელემენტად. რაც შეეხება კონკრეტულად ზუგდიდის მუნიციპალიტეტს და იმას თუ როგორ თვლით როგორ შეიძლება გაუმჯობესდეს ამ მიმართულებით მუშაობა და დღეის მდგომარეობით რას ვაკეთებ. ძალიან მოკლედ მინდა ჩამოვაყალიბო ის ფაქტორები და ის პროგრამები და პროექტები, რაც ხორციელდება ამ მიმართულებით. აი, რო გაქვს ეს კითხვა პასუხი, როგორ შეიძლება ეს პრობლემა მოგვარდეს? ფაქტია, რომ მოსახლეობის დიდ ნაწილს არც აქვს ინფორმაცია თვითმმართველობის აქტივობებზე. ეს არ არის მხოლოდ ერთი მიმართულებით მოგვარებადი. პირველი ინფორმაციის მიწოდება, მეორე სამოქალაქო განათლების დონის ამაღლებაზე მუშაობა
და ერთგვარად ყველანაირი ბარიერის მოხსნა, ასე ვთქვათ, უშუალო ურთიერთობა მოსახლეობასთან. ყველას მთავარი არის პოლიტიკური ნება. დღეს საბედნიეროდ არსებობს ქვეყანაში ეს პოლიტიკური ნება, პრემიერის, ვიცე-პრემიერის განცხადებები და ბოლო დროს თქვენ მოგეხსენებათ იგივე გუბერნატორის წარდგენის პროცესშიც და გუბერნატორის პოზიციაც ეს არის დღევანდელი სახელმწიფო რწმუნებულის, რომ მაქსიმალურად იყოს მეტი ჩართულობა მოქალაქეების, მაქსიმალურად იყოს ღიაობის პრინციპი დაცული და დღეს ეს აისახება იგივე მუნიციპალიტეტების მუშაობაშიც და ჩვენ ამ მიმართულებით მუშაობთ. აქ მე მინდა განსაკუთრებით რამდენიმე მოკლედ აღნიშნო იგივე პროგრამები, რომელიც ხორციელდება მერიიდან უფრო ახლოს ხალხთან, არაფერი მოქალაქეებზე, მოქალაქეების გარეშე, რომელსაც სოციალური და ჯანდაცვის სამსახური ანხორციელებს და ვთვლი, რომ ძალიან მნიშვნელოვანი პროექტია. კი ბატონო, ამ პროექტების მაგრამ ეს არის ის მთავარი ამოსავალი, რითაც ჩვენ მივდივართ მოქალაქეებთან, რითაც ჩვენ უშუალო კავშირი გვაქვს მოქალაქეებთან. იგივე დასახლებების საერთო კრებაზე ხარ, რატომ მინდა გითხრათ ეს და ეს რო არ დეტალებში ცოტა უფრო ხმად რო ვილაპარაკოთ უკვე ბატონი პატა, გაგვცემს პასუხი. ბატონი პატა, თქვენ როგორ ფიქრობთ, რა არის პრობლემის გადაჭრის ყველაზე ეფექტური და მნიშვნელოვანი გზა, რომ მოქალაქეები უფრო აქტიურად იყვნენ თვითმმართველობის ორგანოების საქმიანობაში ჩართულები? სანამ ეხლა რო სიმართლე ვთქვა, თვითმმართველობა იმ სახით, რომელიც ჩვენთან არის, ეს არ არის ევროპული თვითმმართველობა. სანამ არ იქნება დაინტერესება, პოლიტიკური დაინტერესება თვითონ თვითმმართველობის და თვითონ თვითმმართველობა არ ჩამოყალიბდება, როგორც სრული თვითმმართველობა, მანამდე ეს არ მოხდება. გამიგეთ სწორად, სანამ პოლიტიკური ვერტიკალის ბრძანებები სრულდება, თვითმმართველობა არასდროს არ იქნება. ჩვენ ქვეყანაში ჯერჯერობით ეს ხდება. როგორ შეიძლება თუნდაც ამ თვითმმართველობის პირობებში მოქალაქეები უფრო აქტიურად იყვნენ ჩართულები მის საქმიანობაში? დაინტერესებული უნდა იყოს თვითმმართველობა თვითონ ამაში, წესით და რიგით. მაგრამ როდესაც ბრძანება ზევიდან მოდის, შეუძლებელია ქვედარგოლმა გადაწყვეტილება შეცვალოს. სანამ ეს გადაწყვეტილების მიღება ხდება ზევით და ვერტიკალით ჩამოდის ბრძანება ქვევით, მანამდე ჩვენ თვითმმართველობის ჩართულობა თვითმმართველობაში არ გვექნება. მოსახლეობა რაც არ უნდა განათლებული იყოს, რაც არ უნდა უნდოდეს ამ საკითხში ჩართვა, რამდენიც არ უნდა დავაუწყოთ, მაინც როდესაც უმრავლესობას გადაწყვეტილი აქვს რამე, ამას არაფერი წინ არ აღუდგება. გენჯისყრის დროს ხმის მიცემის უფლებებისაც აქ ისწყვიტავს ამ საკითხს. ბატონო ირაკლი, თქვენ საუბრობდით მუნიციპალიტეტის მიერ განხორციელებულ სხვადასხვა პროგრამებზე. რა კეთდება იმ კუთხით, რომ მოქალაქეებს პირველ რიგში ჰქონდეთ ინფორმაცია თუ რა სახის სერვისებს თავაზობს დაუშვათ თვითმმართველობა ჩვენს თანამოქალაქეებს და მეორე მხრივ რა კეთდება იმისთვის, რომ ჩვენ მოვისმინოთ მოქალაქეების აზრი და მათი აზრი იყოს გათვალისწინებული დაუშვათ ამათოვე პროგრამის დაგეგმვისას. ბატონო, გიპასუხებთ, ჩვენთვის კიდევ ერთხელ ვადასტურებ, რომ პრიორიტეტი არის უშუალო ურთიერთობა მოქალაქეებთან, მაქსიმალური ღიაობა და გამჭვირვალობა და დღეის მდგომარეობით არის რამდენიმე პროგრამა, რომელიც ხელს უწყობს სწორედ აი ამ ჩართულობის მაქსიმალურად გააქტიურებას. მე გითხარით ხა ამას წინაც ვაუბრობდი, უფრო ახლოს ხალხთან, არაფერი მოქალაქეებზე, მოქალაქეების გარეშე დასახლებების საერთო კრება და რატომ მინდა გითხრათ ეს. სოფლის თქვენ იცით, რომ სოფლის მხარდაჭერის პროგრამა არსებობს, პროგრამა, რომლის ფარგლებშიც 2019 წლის 15 იანვრიდან 28 იანვრის ჩათვლით მარტო მხოლოდ ზუგდიდის მუნიციპალიტეტში 8539 ადამიანმა მიიღო ამ შეხვედრებში მონაწილეობა. ეს არის მაქსიმალური ჩართულობა, სადაც მოქალაქეები თვითონ წყვეტენ თავიანთ პრიორიტეტებს. შესაბამისად ეს მნიშვნელოვანია. ამის გარდა OGP-ის ვალდებულება გვაქვს აღებული, რათა შეიქმნა სპეციალური პლატფორმა პროექტი შენი იდეა მერს განსახორციელებლად და ამ პროექტის ფარგლებში თქვენ გახსოვთ, რომ დაიდგა ზუგდიდის ბულვარში ქუჩის პიანინო, იქ იდეის ავტორი იყო ბატონი მერაბ უჯავა, რომელსაც მადლობა მინდა უთხრა, რა თქმა უნდა. მაგრამ ქუჩის პიანინომ როგორ შეიძლება მოქალაქეთა ჩართულობას ხელი შეუწყოს? კი, ყველანაირად შეიძლება ხელი შეუწყოს, ანუ მაქსიმალურად, იმიტომ რომ ეს მოქალაქისგან წამოვიდა ეს იდეა და მაქსიმალურად არიან ჩართულები. შენი იდეა მერს იმას ნიშნავს, რომ ნებისმიერ მოქალაქეს აქვს იმის შესაძლებლობა, რომ საკუთარი იდეა მიაწოდოს მერს. კი ბატონო პატა, თქვენ როგორ აფასებთ თუნდაც იმ პროექტების ჩამონათვალს, რაც ახლა ბატონმა ირაკლი მისაუბრა, რამდენად ეფექტური არის ის და რამდენად აღარ შედეგებზე გაწევს ეფექტური და მათ ესე ვთქვათ, ვერც იქნება ეფექტური. იმიტომ რომ ეს არ არის ის გზა, რომლითაც შეიძლება მოსახლეობა ჩართოთ ამ პროცესში. ჯერ ერთიც, ნახავთ საკრებულოს სლომებს იშვიათი გამონაკლისის გარდა ყოველთვის ვესწრები და იქ მოსახლეობის მოსვლა ხდება მხოლოდ იმ შემთხვევაში,
თუ რომელიმე პარტიამ გადაწყვიტა, რომ ამ თემაზე უნდა იყოს მოსახლეობა იქ და მოიყვანა ეს მოსახლეობა. არადროს ეს არ მომხდარა ჩვენი მმართველი პარტიის გადაწყვეტილებით. ეს ყოველთვის ანუ თქვენ ამბობთ, რომ მოქალაქეებს არ აქვთ ინფორმაცია დაგეგმილი საკრებულოს ხდომის შესახებ, თუ როგორ აშენებს? ჯერეთიც არც აქვთ ინფორმაცია, შემდეგ არც იციან რა თემაზე ტარდება და მე როგორ შეიძლება ამაში მიიღონ მონაწილეობა, ამაშიც არ არიან გარკვეული. თუ არ გაარკვევთ, არც ერთ თქვენ როგორც ოპოზიციურ პარტიას, საკმაოდ დიდ პარტიას, აქტიურ პარტიას, ხო გაქვთ რესურსი იმისა, რომ თუ კიდევ ხელისუფლება არ აკეთებს, თქვენ მაინც რო შეატყობინოთ მოქალაქეებს გასამართ საკრებულოს ხდომებისა და განსაკუთრების საკითხების შესახებ. ანუ თუ აკეთებთ ამას და თუ არ აკეთებთ, პერიოდულად ჩვენ მოსახლეობა მოყავს კიდეც. სხდომებზე, როდესაც ხდება გარკვეული საინტერესო საკითხები, იმ ხრივ რომ ადგილობრივი თვითმმართველობისთვის ეს მნიშვნელოვანია. იქ იყო გარემოვაჭრეების თემა თუ გახსოვთ თქვენ წესრებოდით თუ არ ვცდები. კი, მე თითქმის ყველა ხო, მაშინაც იყავით. სხვადასხვა თემები ესეთი წამოიწია, რომელიც ქალაქში და სოფელში იყო ძალიან აქტუალური, ჩვენ მოსახლეობას ვთხოვეთ და მოვიყვანეთ. და ეს ყოველთვის ხდება ხოლმე ოპოზიციური სპექტრიდან. არადროს არ ხდება მმართველი პარტიის მიერ. ამ ეს საკითხი რო კარგად ამოვწოროთ, თქვენ მოგყავთ, ანუ თქვენ უკავშირდებით ნებისმიერ მოქალაქეს, ანუ ღია და აქვეყნებთ ამ განცხადებას, რომ იმართება საკრებულოს ხდომა, თუ კონკრეტულ ჯგუფებთან გაქვთ კომუნიკაცია და მართლობა. როგორც ღია გამოქვეყნება ხდება, ასევე ხდება კონკრეტულ ჯგუფებთან შეხვედრები. ვინც ყველაზე დაინტერესებული ამ საკითხით, პირველ რიგში მიდივართ მათთან. იმიტომ რომ მათ ინტერესებშია. ბატონო, თქვენ ახსენეთ სოფლის მხარდაჭერის პროგრამა, რომელიც გახლავთ მთავრობის მიერ გამოყოფილი თანხის ფარგლებში კეთება. ანუ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს არის პირდაპირ თვითმმართველობის მაგრამ ეს არის მაქსიმალური ჩართულობა, ეს იწვევს მაქსიმალურ ჩართულობას. ეს არის მექანიზმი, რომელსაც ჩვენ გვთავაზობს ცენტრალური ხელისუფლება. მსგავსი ტიპის აქტივობებს, აი როგორიც არის დავუშვათ სოფლის მხარდაჭერის პროგრამა, თუ აკეთებს თვითმმართველობა. თუნდაც პრობლემატურია ყოველთვის ბიუჯეტის განხილვის პროცესი, ვიცით რომ ბიუჯეტზე მუშაობა მარტის თვეში იწყება, თუ გადის მერია მოსახლეობაში და თუ ეკითხება იმ პრობლემების შესახებ, რომელიც შეიძლება შემდეგი წლის ბიუჯეტში არის. რა თქმა უნდა, გადის მე რაც დაგისახელეთ ის პროგრამები ითვალისწინებს სწორედ მოსახლეობასთან უშუალო კომუნიკაციას გასვლით. ანუ ადგილზე გადიან სოფლებში, უბნებში, შესაბამისი სამსახურის წარმომადგენლები, პოლიტიკური თანამდებობის პირები და ხვდებიან მოქალაქეებს, მოსახლეობას და ასე ხდება, ასე ვთქვათ, ასე ცდილობთ, რომ გადაწყვეტილებები მიღებული იქნას. რაც შეეხება ბატონი პატას დამოკიდებულებას, მე მისი კარგად მესმის, იმიტომ რომ ის წარმოადგენს ოპოზიციურ ძალას და შესაბამისად მისი მესმის, თუმცა რა თქმა უნდა ვერ დავეთანხმები იმაში, რომ არაფერი არ კეთდება ამ მიმართულებით. მე შემიძლია კიდე ძალიან ბევრი პროგრამა და პროექტი დაგისახელოთ, რაც ხორციელდება. იგივე ზოგადად ბეჭდური მედიის კუთხითაც ჩვენთან გამოდის ახალი ზუგდიდი გაზეთი, რომელიც უფასოდ ვრცელდება და ჩვენ ვცდილობთ, რომ ყველა ოჯახში შევიდეს უფასოდ, სადაც არის აბსოლუტურად ყველა პროგრამა და პროექტი, რაც ზუგდიდში ხორციელდება. და შესაბამისად ძალიან მნიშვნელოვანია ამის მიტანა. ამ გაზეთს როგორ ავრცელებთ? იმიტომ რომ მე ჯერ არასდროს არ მიმიღია ეს. გასაგებია და ჩვენ ვშავთ იმასე რომ ყველა ოჯახში რამდენი ეგზემპლარი იბეჭდება რა პერიოდულობით და რა ფორმით რიგდება რო გითხრათ. რა პერიოდულობით ეს მე რამდენადაც ვიცი კვარტალში ერთხელ გამოდის. მისი ტირაჟი არანაკლებ მე რამდენადაც ვიცი არანაკლებ 10,000 ეგზემპლარისა. მაშინ მოდით რამდენი ოჯახია ზუგდიდის მუნიციპალიტეტში ალბათ მეტია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ ყველა ოჯახში შევიდეს და ეს ტირაჟიც გაიზარდოს, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია ყველას არა აქვს ინტერნეტი და ყველას არა აქვს იმის საშუალება, რომ სოციალური ქსელით იგივე ნახოს ის პროგრამები, რა პროგრამებსაც იგივე ჯანდაცვის სფეროში, ან ინფრასტრუქტურის სფეროში, ან სოციალურ საკითხებზე ანხორციელებს ადგილობრივი ხელისუფლება და აუცილებელია მოსახლეობა მიცოდეს ამის შესახებ. ბატონო ირაკლი, თქვენ ახსენეთ, რომ ბიუჯეტთან დაკავშირებით ხდება მოსახლეობის აზრის გამოკითხვა. თუ კიდევ უშუალოდ ვეკითხებით ჩვენ მოსახლეობას აზრს და ვითვალისწინებთ მათ შეხედულებებს, რატომ არ გვაქვს დიდი ხანია ზუგდიდში ითხოვს მოსახლეობაც კანონიც, რომ კონდეს პროგრამული ბიუჯეტი? რატო ვერ მივიდა ზუგდიდის მუნიციპალიტეტი იქამდე, რომ მას კონდეს პროგრამული ბიუჯეტი, რომელსაც გადავშლით და გვეცოდინება დავუშვათ ზუგდიდის მუნიციპალიტეტის სოფელ დარჩილში გზის რომელი მონაკვეთი გაკეთდება და რა დაჯდება ეს. ანუ ამ შედეგამდე რატო ვერ გავიდა ზუგდიდის მუნიციპალიტეტი? ჩვენ თავარი არის რა მე შორსავარ იმაზისაგან რომ ყველაფერი არის დღეს იდეალურად და არაფერი პირიქით ჩვენ თავარია მივდივართ სწორი გზით
და აუცილებლად ექნება ზუგდიდს პროგრამული ბიუჯეტიც, აუცილებლად იქნება უფრო მეტად ინფორმირებული ზუგდიდის მოსახლეობა იმ პროექტებით, რა პროექტებიც ხორციელდება და ან განხორციელდება მომავალში და ჩართულობაც იქნება მეტი. უბრალოდ ამას ყველაფერს სჭირდება დრო და ნება. და ნება არის და შესაბამისად მე ვფიქრობ, რომ ამ საკითხების მოგვარება იქნება შესაძლებელი, მაგრამ ბატონო არჩილ, რო არ გამორჩეს, მინდა გითხრათ კიდე რა. ძალიან საინტერესო პროგრამა, ძალიან მოკლედ ვიტყვი რა. ზუგდიდის მუნიციპალიტეტის მერიაში ამოქმედდა ცხელი ხაზი. რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი ნებისმიერ მოქალაქეს ნებისმიერი ქსელიდან შეუძლია დაუკავშირდეს ზუგდიდის მერიას 13.08.101 მაგალითად ჯანდაცვის სფეროზე, 13.08.102 სოციალურ სფეროზე, 13.08.103 ეკონომიკის საკითხებზე, 13.08.104 ზედამხედველობის საკითხებზე, 13.08.105 ინფრასტრუქტურაზე, 13.08.106 კეთილმოწყობაზე და 13.08.107 ზუგდიდ დასუფთავების მიმართულებით. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ადამიანი მოქალაქე სახელი გაუსწორდეს პირდაპირ ეთერში შეიძლება რომელიც დასვრის საშუალება. მოგესალმებით, შეგიძლიათ დასვათ თქვენი შეკითხვა. გამარჯობათ, კომბინატში ვცხოვრობ, ზუგდიდის ერთ-ერთი გარეუბანია, მოგეხსენება და უკვე თვალწინები 2 წელია თუ მე-3 წელია სულ გათხები მიმდინარეობს, ასე ვთქვათ, გზების და შესაბამისად ტრანსპორტიც მოქმედებს, ანუ გინდა საზოგადოებრივით გადაადგილება ხდებოდეს, გინდა საკუთარი ტრანსპორტით, რაღაცა ესა გვაქვს ხოლმე დისკომფორტი. და თუ შეიძლება განსაზღვრული დრო, როდის მორჩება ეს ყველაფერი და რატომ ხდება ამდენჯერ ერთი და იგივე ადგილების გადათხრა, ამაზე პასუხი მინდა თუ შეიძლება. ძალიან დიდი მადლობა კითხვისთვის. მოქალაქეს აინტერესებს, როდის შეიძლება მოგვარდეს გზის საფარის პრობლემა კომბინატის დასახლებაში, რომელიც სხვა ბევრ პრობლემასთან ერთად აზიანებს ავტომობილებსაც. ბატონო პატა, თქვენ რა ინფორმაცია გაქვთ, როგორც საკრებულოს როდესაც შეიძლება ეს პრობლემა გაკეთებას საკრებულოს ხდომაზე ესე იყო გადაწყვეტილი ყოველ შემთხვევაში, რომ 11 ქუჩა უნდა გაკეთდეს წელს. რომელი ქუჩები ხა ჩამონათვალში კომბინატის გარკვეული ქუჩა შედის თუ არა, ნამდვილად ვერ გეტყვით. მაგრამ საიტზე ეს ინფორმაცია დევს. მე როგორც ვიცი, თამარ მეფის ქუჩაც არის ძირითადი მაგისტრალი, რომელიც კომბინატის ინფორმაციით არის. არის შესული ამ ნუსხაში, გაკეთდება თუ არა ეს მე წლის ბოლოს. არა, ეს აუცილებლად გაკეთდება, ეს არის ინფრასტრუქტურული პროექტები, მე მესმის რომ არის დისკომფორტი ამასთან დაკავშირებით, მაგრამ მთავარი ის არის, რომ შედეგი გვექნება ძალიან კარგი. ერთის მხრივ ინფრასტრუქტურული პროექტები ტარდება და მეორეს მხრივ ის ასფალტირების პრობლემაც მოგვარდება. ბატონო პატა, აი მოქალაქეთა ჩართულობის თემატიკას რო დაუბრუნდეთ, ბიუჯეტი არის ის ყველაზე მნიშვნელოვანი დოკუმენტი, რასაც საკრებულო მერია მუშაობს წლის განმავლობაში და რეალურად ყველაზე მნიშვნელოვანი დოკუმენტია ადგილობრივი მმართველობის დონეზე. თქვენ როგორ ფიქრობთ, როდის შეიძლება ჩვენ მივიღოთ თუნდაც პროგრამული ბიუჯეტი, რომელშიც მოქალაქეთა ინტერესები იქნება ასახული და თქვენი ფრაქცია რა კუთხით მუშაობს ამ მიმართულებით, რომ მოქალაქეთა ინტერესები იყოს გათვალისწინებული და ჩვენ გქონდეს პროგრამული ბიუჯეტი? სანამ პოლიტიკური ნება არ იქნება, ესეთი ბიუჯეტი არასდროს არ იქნება. ეს ამოსაწყისი აი ეს არის. ხა ნუ გამიგეთ სწორად. ბიუჯეტი ჩვენი ყალიბდება როგორ? ცენტრალური ხელისუფლება გამოყოფს გარკვეულ თანხას. ეს აისახება ჩვენი ბიუჯეტი, აქაური შემოსავალი ძალიან მცირეა. ასე რომ გინდა არ გინდა, ცენტრალური ხელისუფლების გადაწყვეტილებებზე ინფრასტრუქტურულ პროექტების სხვადასხვა იქიდან მოდის და პირდაპირ დაფინანსება აქ იმ თანხას ვერ წვეყებით ჩვენ. არა, მე ვიძახით დავუშვათ თუნდაც ადგილობრივი შემოსავლებიდან დასახარჯ თანხებზე, მე ვიცი რომ თუნდაც თქვენი პარტია, სხვა ფრაქციები აქტიურად ხვდებიან მოქალაქეებს. მათი აზრი რამდენად მიდის მერიასთან და რა უშლის დავუშვათ ხელს, თუ კი ხელი შემშლელი რაღაცა ფაქტორები არსებობს იმისა, რომ მერიამ იცოდეს მუდმივად კონკრეტულ დასახლებაში რა ტიპის პრობლემა აწუხებს ადგილობრივ მოსახლეობას? არა, ეს იმდენი წერილია უკვე დაწერილი, რაოდენობრივად ნამდვილად ვერ გეტყვით, ძალიან ბევრია. ათასობით არის. ცხელ ხაზს რაც შეეხება ჩვენი ფრაქციის ცხელი ხაზი, ხო მე მეორე წელია ფრაქციაში ვარ და უკვე 2 წელი არსებობს. ასე რომ მერიასაც ცოტა ადრე რო გაიკეთებინა, კიდევ უკეთესი იქნებოდა. ეს ერთი. მეორე, მოსახლეობასთან შეხვედრების დროს ყოველთვის განვიხილავთ ამას, მაგრამ ეხლა წარმოიდგინეთ, წყალგანყოფილების სისტემა უნდა დამთავრებულიყო 2018 წელს და ჩართული უნდა ყოფილიყო. შეჯერებით არ არის დამთავრებული. ასე რომ ვერ გაიგებთ სანამ არ დამთავრდება, ვერ გაიგებთ, როდის იქნება ამის ბოლო. ის 11 ქუჩა, რომელიც ეხლა წელს ჩვენმა მუნიციპალიტეტმა დაანონსა, რომ აუცილებლად ასფალტით მოპირკეთდება და იქნება ნორმალური, წესით დარიგით 2018 წელს უკვე დამთავრებული უნდა ყოფილიყო წყალკანალის სამუშაოების დამთავრებასთან ერთად.
დიახ, კი ბატონო, ჩვენი გადაცემის პირველი ნაწილი მალე იწურება, ამიტომაც ბოლო კითხვას დაგისვამთ ორივეს. იცით რომ დღევანდელი გადაცემის მთავარი თემა მოქალაქეთა ჩართულობა არის. აი, როგორ ფიქრობთ თქვენ უახლოეს ხანებში რა ხარისხი და დონე გვექნებათ ჩვენ ჩართულობის, თუნდაც მერიის ან თუნდაც თქვენი ფრაქციის აქტიური საქმიანობის შედეგად? რა მოლოდინები გაქვთ? და სანამ გვიპასუხებდეთ, კიდევ ერთი მსმენელია პირდაპირ ეთერში, მოგესალმებით, შეგიძლიათ დასვა თქვენი შეკითხვა. მოგესალმებით, მივესალმები თქვენს სტუმრებს. ჩემი კითხვა იქნება შემდეგზე. მე მაინტერესებს აი სასტუმროსთან დაკავშირებით, რომელიც ერთ-ერთმა კომპანიამ უნდა ააშენოს. აღნიშნულთან დაკავშირებით მე ვიცი, რომ ძალიან ბევრი ნეგატიური კომენტარები არის ადგილობრივი მოსახლეობის მხრიდან. და მაინტერესებდა თქვენ სტუმრებს რომ დავუსვათ აღნიშნულთან დაკავშირებით თუ არის გადაწყვეტილება მიღებული და მათი პოზიცია მაინტერესებს ამ სასტუმროს აშენებასთან დაკავშირებით. ძალიან დიდი მადლობა კითხვისთვის. მოკლედ საინტერესებს გადაწყვეტილია თუ არა სასტუმროს მშენებლობა და რა არის თქვენი პოზიცია? ძალიან მოკლედ რო გითხრათ ორევით შეიძლება. ჩემი პოზიცია უარყოფითია. ერთს მიმაჩნია რომ აქ კორუფციული ინტერესია, იმიტომ რომ კვადრატი არის ქართული ოცნების შემომწირავი. აქედან დავიწყოთ. მეორე ის რომ კანონი ირღვევა, იმიტომ რომ ეროვნული მნიშვნელობის ძეგლიდან 250 მეტრი მინდა იყოს მინიმუმი საჩიელება მშენებლობა ჩატარდეს და 250 მეტრი ნამდვილად არ არის. და წინააღმდეგ ყოველთვის ვიქნები რომ ბაღი დაიფაროს. ეხლა რაც დგას ეგ ყინულის სახლი, ის არის ადვილად ასაღები კონსტრუქცია და ეს არ არის მომდევნო კონსტრუქცია. თუ იქ კაპიტალური შენობა აშენდება და მით უმეტეს კერძო საკუთრებაში ის მიწა გადავა, მე მაგას კაპიტალური ვერადოს ვერ დაიფაროს. ბატონო ირაკლი, თქვენი პოზიცია როგორია ამ სასტუმროსთან დაკავშირებით და გაქვთ ორი ინფორმაცია გადაწყვეტა თუ არა ამ სასტუმროს შენებლობა? გადაწყვეტილება არ არის, რა თქმა უნდა, მიღებული და გადაწყვეტილება მიღებული იქნება ისევ მოსახლეობის მაქსიმალური ჩართულობით და ქალაქისა და რეგიონის ინტერესების მაქსიმალური გათვალისწინებით და შესაბამისად არანაირი პრობლემა ამ კუთხით არ იქნება, მაქსიმალური ჩართულობა იქნება. ერთ რაღაცას დავამატებ თუ არის. ძალიან მოკლედ შეიძლება, იმიტომ რომ ამ თემაზე განხილვა იყო საჯარო. მაგრამ ეხლა უნდა ნახოთ ხოლმე ვინ ესრება ამ განხილვას. არა, ერთი განხილვა ხო შეხვედრა მოხდა. მერიის თანამშრომლები და პარტიის აქტივისტები. ძირითადად ხალხი იძლევა ეხლა ის განხილვა შეიძლება არ ჩათვალოთ. იმიტომ რომ ის ხალხი გასაგებია თავის პარტიას ეთანხმება. როდესაც ეს განხილვა მართლა ხალხში გავა, მე შეგაშენ გავიგებ ზუსტ. კი ბატონო, ჩვენი გადაცემის პირველი ნაწილის დრო გადავაჭარბეთ, ამიტომაც უნდა დავასრულოთ სამწუხაროდ. მადლობას გიხდით ორივეს გადაცემაში მობრძანებისთვის. არა, თუნდა დავასრულოთ, იმიტომ რომ დროს გადავაჭარბეთ. შეგახსენებთ, რომ ჩვენი დღევანდელი გადაცემის პირველი ნაწილის სტუმრები იყვნენ ბატონი პაატა ადამიანი, ზუგდიდის საკრებულოს წევრი ათინათი ხელმძღვანელობიდან და ბატონი ირაკლი ამანათიძე, ზუგდიდის მერიის ადამიანური რესურსების მართვის განყოფილების უფროსი. ჩვენ ძალიან მალე დავბრუნდებით ეთერში სარეკლამო პაუზის შემდგომ. გადაცემა მომზადებულია NDI-ის პროგრამის ფარგლებში დონორის ეროვნული წვლილი დემოკრატიისთვის ფინანსური მხარდაჭერით. დაბრუნდით პირდაპირ ეთერში, ახლა სტუმრებთან ერთად. ჩვენი გადაცემის მეორე ბლოკის სტუმრები არიან სანდრო, სორდია, ზუგდიდის საკრებულოს წევრი, საკრებულოს ადამიანის უფლებათა და იურიდიულ საკითხთა კომისიის თავმჯდომარე და ბატლომიშელია, ფრაქცია ევროპული საქართველოს თავმჯდომარე. მადლობას გიხდით გადაცემაში მობრძანებისთვის. მე შეგახსენებ ჩვენი ტელეფონის ნომრებს 5710709 შეგიძლიათ დაარეკოთ ამ ნომერს და დასვათ შეკითხვა ან მოგწეროთ რადიო ათინათის Facebook გვერდზე. ბატონებო, ჩვენ პირველ ნაწილშიც გადაცემის ძირითადი თემა გახლავთ მოქალაქეთა ჩართულობა. მოქალაქეების გამოკითხვამაც აჩვენა, რომ ამ კუთხით სერიოზული პრობლემებია ზოგადად ქვეყნის მასშტაბით, მაგრამ მათ შორის ზუგდიდის მუნიციპალიტეტში. თქვენ როგორ ფიქრობთ, რა არის ამ პრობლემის გადაჭრის მთავარი გზა, როგორ შეიძლება დაუახლოვდეს ადგილობრივი ხელისუფლება მოსახლეობას და მათი აზრი იყოს ყველაზე მეტად სმენადი თვითმმართველობისთვის? ბატონო, თქვენ რო დავიწყოთ და მე ბატონმა სანდრომ რო გიპასუხოს. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. ეს არის პრობლემა, რომელიც ერთ-ერთი უმნიშვნელოვანი და უმთავრესი პრობლემაა ზოგადად თვითმმართველობის მუშაობის პროცესში. მაგრამ თავარი ამ შემთხვევაში არის პოლიტიკური ნება, რომელიც უნდა არსებობდეს მმართველი გუნდიდან, რომელიც პროცესებს მართავს ზოგადად ჩვენს მუნიციპალიტეტში და ზოგადად ქვეყანაში. დღეს გვაქვს მოცემულობა, როდესაც აბსოლუტურად ყველა ტერიტორიულ ერთეულში ყავს მაჟორიტარები, აბსოლუტურად ყველა მაჟორიტარი არის მმართველი გუნდის წარმომადგენელი და იმ ფონზე, როდესაც მათ უშუალო კონტაქტი აქვთ იმ მოსახლეობასთან, რომელსაც უნდა წარმოადგენენ ისინი, წარმოადგენენ პრინციპში, მაგრამ სამწუხაროდ ამას აქვს ფორმალური სახე, თუ არ ვიტყვით
თითოეულა გამონაკლის ამ მაჟორიტარებიდან სამწუხაროდ ეს მაჟორიტარები არ არიან მონდომებული და არ არიან ჩართულები იმ პროცესში, რომ მოსახლეობის მეტი აქტივობა იყოს თვითმმართველობებში გადაწყვეტილების მიღების პროცესში. წარმოიდგინეთ შუამავალი რგოლი, შუა რგოლი მაჟორიტარი, რომელსაც ხელისუფლება არ იყენებს იმისათვის, რომ მეტი ჩართულობა იყოს მოსახლეობის. არ არის საკმარისი არც გაზეთები, რაზეც წინა იმ ხელისუფლების წარმომადგენელმა ისაუბრა, არ არის საკმარისი გაზეთის, ესე ვთქვათ, ფორმალური სამთვეში ერთხელ ბეჭდვა არც ხელისუფლებაში თქვენ იყავით ბატონო. არა, წინა ხელისუფლებაშიც იყო ეს პრობლემა ბატონ სანდრო, მაგრამ სამწუხაროდ დღემდე ვერაფერი არც ერთი ნაბიჯი არ იქნა გადადგმული ამ მიმართულებით. ამიტომ მთავარი არის აბსოლუტურად ყველა სახელმწიფო ინსტიტუტი, მათ შორის მაჟორიტარები პირველ რიგში მონდომებულები იყვნენ, რომ ადგილებზე ახალგაზრდების ჩართულობა იყოს აქტიურებული იმ სოციალური ფენების, რომლებიც ესე ვთქვათ საჭიროებენ თვითმმართველობის მხარდაჭერას, მათი ესე ვთქვათ ინფორმირებულობა იყოს მეტი, მაგრამ სამწუხაროდ ეს ხელისუფლება ვერ უზრუნველყოფს იმას, რომ ამ კუთხით ესე ვთქვათ ძირეული მუშაობა წარიმართოს. ბატონ სანდრო, როგორია თქვენი პოზიცია? რა არის გამოსავალი ამ პრობლემებიდან? ანუ როგორ შეიძლება ჩვენ მივიღოთ მეტი ჩართულობა მოქალაქეების თვითმმართველობაში? აქ საუბარი იყო პოლიტიკურ ნებაზე და მე მკაფიოდ და შემიძლია ცალსახად თქვა, რომ პოლიტიკური ნება მოქალაქეთა ჩართულობის შესახებ ისეთი არასდროს ყოფილა, როგორც არის ამ ხელისუფლების პირობებში, თუმცა ეს რა თქმა უნდა არ არის იდეალური მდგომარეობა და ჩვენ ვისწრაფით იმისათვის, რომ მოქალაქეთა ჩართულობა უფრო მეტად და აქტიურად იყოს უზრუნველყოფილი ადგილობრივი თვითმმართველობის განხორციელებაში. ამის დასტურია ის, რომ ყველა მნიშვნელოვან და აქტუალურ თემაზე ეწყობა საჯარო განხილვები იმ პრობლემების გადასაჭრელად, რომელიც აწუხებს მოქალაქეებს. ამავდროულად მე მინდა გითხრათ თქვენ სიახლეს სახელმწიფოს დონეზე, რომ ღია მმართველობის პროგრამა OGP დაიქვემდებარა უშუალოდ პრემიერ-მინისტრმა, რომელიც რაც ნიშნავს იმას, რომ სახელმწიფო პრიორიტეტად მიიჩნევს ღია მმართველობას და ჩართულობას და ამ მიმართულებით ჩვენ საკმაოდ აქტიურად თანამშრომლობთ ყველა სექტორთან. მოდით დავიწყებდეთ თვითმმართველობის დონეზე როგორ შეიძლება ეს პრობლემა თვითმმართველობის დონეზე ჩვენი ვალდებულება ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლობითი ორგანოს პირველ რიგში არის, რომ მოქალაქეებთან გქონდეს მეტი კომუნიკაცია და ამ კომუნიკაციების უზრუნველსაყოფად ჩვენ გქონდეს შესაბამისი ეფექტური მექანიზმები. მე არ დავიწყებ პოზიციონირებას იმ გადმოსახედიდან, რომ ჩვენ იდეალურ მდგომარეობაში ვართ, თუმცა შემიძლია არაერთი ღონისძიების შესახებ გითხრათ, მოგაწოდოთ ინფორმაცია. მაგალითისათვის ჩვენ გვაქვს დანერგილი ჩემი ინიციატივა იყო, პირადად არ მოვიდები და შემიძლია ვთქვა, რომ პირველი მუნიციპალიტეტი გახდით ზუგდიდის მუნიციპალიტეტი, რომელმაც პეტიციის წარდგენთა ესე ვთქვათ 1%-იანი სრული ოდენობა დააწია 0.5%-მდე და სწორედ ეს გახდა ბიძგი იმისა, რომ მოქალაქეებს შემოეტანათ პეტიცია, რომლის საფუძველზეც დღეს ჩვენ საკრებულოს წევრებს კვარტალში ერთხელ გვიწევს ანგარიშგება მოქალაქეებთან. შემდეგი შეიძლება ვთქვათ, რომ ჩვენ გვაქვს მრჩეველთა საბჭოს მექანიზმი და გუშინ განვიხილეთ ჩვენი ფრაქციის თავმჯდომარის ქალბატონ თამონაჯიქიას ინიციატივა, რომელიც გულისხმობს საზოგადოებრივ დარბაზს საკრებულოსთან არსებულს, სადაც გაწევრიანებული იქნებიან როგორც არასამთავრობო, არასამეწარმეო იურიდიული პირების, ისე სამეწარმეო იურიდიული პირების წარმომადგენლები და მათთან ერთად ერთობლივად ჩვენ შეგვიძლია მეტი სარგებელი მოუტანოთ ჩვენს მუნიციპალიტეტს. კი ბატონო, ცალკეულ პროგრამას სანამ გადავიდოდით, აი გადაცემის პირველ ნაწილში ერთ-ერთი მოქალაქე ამბობდა, რომ მან არც კი იცის, რომ აქვს უფლება დაესწროს საკრებულოს ხდომას, არც კი მისდის დაუშვათ ზოგს ინფორმაცია დასაგეგმის საკრებულოს ხდომის შესახებ. რა მდგომარეობა გვაქვს თქვენი შეფასებით ამ კუთხით? რამდენად ანონსდება დაუშვათ როგორც კანონშია განსაზღვრული 7 დღით ადრე მორგის ხდომის შესახებ ინფორმაცია და განსახილველი საკითხები და ვის მიუწვდება ამ ინფორმაციაზე ხელი? ნახეთ ბატონო არჩილ, ახლა ჩემმა კოლეგამ ისაუბრა იმ გეგმებზე, რომელიც აქვს მათ დასახული მრჩეველთა საბჭოზე, რომელსაც დიდი ზამბით ესე ვთქვათ გვატყობინებენ, რომ აპირებენ ჩამოყალიბებას 6 წელი ამ მრჩეველთა საბჭო არსებობს. მინდა გითხრათ, რა მნიშვნელობა აქვს მერიის იქნება თუ საკრებულოს იქნება, მრჩეველთა საბჭო არსებობს, ზუსტად იგივე დანიშნულება ჰქონდა ამ მრჩეველთა საბჭოს და არც ერთხელ არ გამოუყენებიათ. ერთადერთი, როდესაც მრჩეველთა საბჭომ მიიღო უარყოფითი დასკვნა იმ გადაწყვეტილებაზე, რაც შეეხებოდა ქალაქის თვითმმართველი სტატუსის გაუქმებას,
მას იმ გადაწყვეტილებაზე პრაქტიკულად იმ გადაწყვეტილებას გადააყოლეს მერიც და რამდენიმე სამსახურის უფროსი. მე ვიყავი მრჩეველთა საბჭოში, ჩვენ მაშინ მეც მათ შორის კოლექტივთან პროტესტი დავტოვეთ ის საბჭო. მოქალაქეთა ჩართულობა იყო. დღეს რა სიტუაცია გვაქვს? დღეს ისე უთავაზობენ, ესე ვთქვათ, მრჩეველთა საბჭოს, რომელიც პრაქტიკულად იმედი მაქვს, რომ რაღაცას გააკეთებს, მაგრამ დარწმუნებული ვარ იმაში, რომ ამ ხელისუფლების ხელში ისევ იქნება ფორმალური და როდესაც მნიშვნელოვან გადაწყვეტილებებს მივადგებით, ისევე მოიქცევიან, როგორც მოიქცნენ 2016 წელს და რაც იყო მართლაც სამართლიანი გადაწყვეტილება ამ ხელისუფლების. ეხლა რაც შეეხება რა უნდა გაკეთდეს. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ნება არ ყოფნის Facebook-ში დაანონსებული, ესე ვთქვათ, აქტივობა არ ყოფნის გაზეთით გადაცემული, ესე ვთქვათ, მოქალაქეებზე. აქ აუცილებელია ყველა რგოლში ვიმუშაოთ ჩვენ, სოფლებში, სოფლის დონეზე აუცილებლად ადგილობრივი რწმუნებულები, მაჟორიტარი დეპუტატები, ჩვენ ოპოზიცია, ყველანი უნდა ჩავდიოდეთ და მოქალაქეების ჩართულობაზე, ესე ვთქვათ, უზრუნავდეთ ჯერ ადგილებზე. აი ეს თუნდაც კრებები, რომელზეც წინა ესე ვთქვათ, გამოსვლელები საუბრობდნენ, ეს იყო ფორმალური სახის კრებები, მინდა გითხრათ, იმიტომ რომ ჩვენ როგორც კი ჩავედით ეხლა და ახალგაზრდებთან შეხვედრებით დავიწყეთ, აღმოჩნდა რომ არც ერთმა ახალგაზრდა ამ კრებების შესახებ არ იცოდა. კრებები ჩატარდა პრაქტიკულად ფორმალურად და ამ კრებებზე მიიღეს გადაწყვეტილება, თუ რა მიმართულებით წასულიყო ის თანხა, რომელიც გამოიყო ცენტრალური ხელისუფლებიდან. ამიტომ აი ამ ფორმალობებს სანამ არ გავწდებით ჩვენ რაც ახასიათებდა წინა ხელისუფლებას, იმის წინა ხელისუფლებას, ამ ხელისუფლებას მით უმეტეს, ამ ფორმალობებს სანამ არ გავწდებით და რეალურად არ დავიწყებთ ხალხთან მუშაობას, მანამდე ჩვენ გვექნება უფუნქციო მრჩეველთა საბჭო და გვეყოლება იქ მრჩეველთა საბჭოში ადამიანები, რომელთა აზრს არასოდეს არ გაითვალისწინებს ხელისუფლება. ბატონო სანდრო, როგორია თქვენი პოზიცია? აი, საკრებულოს დასაგეგმის და გასამართის ცდომის შესახებ ანონს რო დაუბრუნდეთ დაუშვათ, რამდენად აქვს დღეს ცდომა მოქალაქეებს გასამართის საკრებულოს ცდომის შესახებ ინფორმაციას? კი ბატონო, სულ ორი წინადადებებით მინდა გავმიჯნო ერთმანეთისგან მრჩეველთა საბჭო და საკრებულოში საზოგადოებრივი დარბაზის ფუნქცია. მოდი სანამ მაგას გადავალთ, ამ კითხვაზე რო გავხსენეთ დაუშვათ პასუხი. კი ბატონო. საზოგადოებრივ დარბაზში მეგობრებო იქნებიან სამეწარმეო და არასამეწარმეო პირები, რომლებიც ერთობლივ პროექტებზე ვიმუშავებთ და ეს არ იქნება რჩევით არ შემოიტანილება მათი საქმიანობა. ჩვენ გვაქვს დანერგილი ძალიან ვიტყოდი რომ კარგი პრაქტიკა SMS info, რომელიც ფიქრობ რომ არის გასააქტიურებელი უფრო ფართო მასებზე, ეს არ მოიცავს მთელს მან მუნიციპალიტეტში რეგისტრირებულ ყველა მოქალაქეს, თუმცა არის შემთხვევითი შერჩევითი პრინციპით იგზავნება SMS-ები საკრებულოს საქმიანობის შესახებ. ამავდროულად ჩვენ გვაქვს სოციალურ ქსელებში აქტივობები, იქ ჩვენ აუცილებლად ყოველ საკრებულოს სხდომამდე ვაანონსებთ სხდომის შესახებ თარიღს და დროს. ამავდროულად ჩვენ გვაქვს ვებგვერდზე განთავსებული საკრებულოს პერიოდულად ყოველი თვის პირველ პარასკევს გამართვის შესახებ ინფორმაცია. აი თუნდაც დავუშვათ ეგეთი რაღაც რო გაკეთდეს, ვიცით რომ ყველა სოფელს ყავს თავის წარმომადგენელი საკრებულოში, ამ ადამიანებმა იციან გასამართის სხდომის შესახებ, აი სოფლის centrში თუ საინფორმაციო დაფარი განთავსებული იქ რო გააკრან, აი თუნდაც ხელნაწერი განცხადება რომ აი აქ გაზეთა საკრებულოს გეთახმებით მე უფრო მეცაც ამას რა უდგას წინ ამ გადაწყვეტილებას? არაფერი არ უდგას წინ, ჩვენ გვინდა რომ არ კონდეს ამ დაუწყებას მხოლოდ ფორმალური ხასიათი, ჩვენ გვაქვს გეგმა რომ დავიწყოთ წელს უკვე მუშაობა სამოქალაქო ბიუჯეტზე და საპილოტეთ ავიღოთ რამოდენიმე ადმინისტრაციული ერთეული. სამოქალაქო ბიუჯეტი გულისხმობს მოქალაქეების სურვილების ასახვას ბიუჯეტში პირდაპირ და შესაბამისად გარკვეული საბიუჯეტო რესურსების გამოყოფას მოქალაქეების პირდაპირ საჭიროებებზე მორგებას. შესაბამისად მე ვფიქრობ რომ ეს უფრო მეტ იმპულსს მისცემს მოქალაქეებს იმისათვის რომ ისინი მომავალში აქტიურად ჩაერთონ საკრებულოს სხდომებში და მონაწილეობა მიიღონ თვითმმართველობის განხორციელებაში, რადგან ისინი ნახავენ რომ მათი სურვილები პირდაპირ იქნება ასახული ჩვენ ბიუჯეტში და ისინი პირდაპირ შეიგრძნობენ იმ ბენეფიტებს სარგებელს, რასაც მუნიციპალიტეტის ბიუჯეტი მათ შესთავაზებს. რადიო ათინათის ჟურნალისტები იყვნენ ესტუმრდნენ რამდენიმე არასამთავრობო ორგანიზაციას, ვინც აქტიურად მუშაობენ ზუგდიდში, მათაც აქვთ კითხვები თქვენთან, ამ შემთხვევაში ჩვენი გადაცემის მეორე ნაწილის სტუმრებთან. მოვისმინოთ ეს კითხვები და შემდგომ უკვე განვაგრძელოთ დისკუსია მოქალაქეთა ჩართულობის პრობლემებზე. რა გვახდება თითოეული მოქალაქისთვის ან სუბიექტ მოსახლეობის სრულმოქმედებისათვის SMS შეტყობინების გაგზავნა საკრებულოში ჩანაცვლების სხდომას ჩატარებასთან დაკავშირებით. ხო არ იქნებოდა კარგი ზუგდიდის მუნიციპალიტეტის საკრებულოს ჩაეტარებინა გასვლითი საკრებულოს სხდომები, თუნდაც იმ თემში, სადაც საზოგადოებრივი ცენტრები არსებობს. ბიუჯეტირებისას რამდენად ითვალა
გითვალისწინებთ ადამიანების აზრს, რომლებმაც უნდა მიიღონ სოციალური სერვისები, რომელსაც თქვენ სთავაზობთ, ატარებთ თუ არა კვლევას, რომელიც იქნება საჭიროებებზე ორიენტირებული. ერთხმად ვაღიარებთ, რომ ახალგაზრდების ჩართულობა არის ნაკლები, მინიმალური და რას გეგმავთ, რას ვაკეთებთ იმისათვის, რომ როგორც საკრებულოს სტომებზე, კომისიის სტომებზე და თემში გამართულ შეხვედრებზე ახალგაზრდების მეტი ჩართულობა იყოს მათივე საჭიროებების უზრუნველყოფით. როგორც ქალაქის ასევე სხვადასხვა თემების მოსახლეობამ არ იცის თუ სად რა გზა რეაბილიტირდება. რატომ არ აქვს კომუნიკაცია მოსახლეობასთან? ჩვენ მოვისმინეთ არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლების კითხვები. პირველი კითხვა, რომელიც დასვა ჯანჯგადუამ საია ზუგდიდის ოფისის ხელმძღვანელმა, პირველი კითხვა ეხება SMS-ის გაგზავნას. რამდენად ეგზავნებათ ეს SMS-ი მოქალაქეებს და თუ კი არ ეგზავნებათ, რატო არ ეგზავნებათ და მეორე, რატო არ ტარდება გასვლითი სხდომების საკრებულოსი. მოდი ეს ცალ-ცალკე გავცეთ ყველა ჯოს წარმომადგენლის ყველა კითხვას პასუხი. რატომ არ ეგზავნებათ უბრალოდ SMS-ები ყველა მოქალაქეს და გასვლით სხდომებზე ზოგადად რა პოზიცია აქვს საკრებულოს? ძალიან საინტერესო კითხვა იყო. მე ვისაუბრე SMS ინფოზე. SMS ინფო ზუგდიდის მუნიციპალიტეტში რეგისტრირებულ მოქალაქეებს ეგზავნებათ, მაგრამ ეს ეგზავნებათ მათ ნაწილს მხოლოდ. ამ ეტაპზე თუ არ ვწდები ტექნიკური ხარვეზის გამო რამდენიმე დროის გარკვეულ მონაკვეთში შეჩერებულია, თუმცა აუცილებლად გააქტიურდება იგი. მე ვეთანხმები, რომ სრული, ესე ვთქვათ, მოსახლეობის სრული მოცვა იქნება ძალიან კარგი და სარგებლის მომტანი. უბრალოდ ეს დაკავშირებულია დამატებით ფინანსურ სახსრებთან და ჩვენ აუცილებლად ვიმუშავებთ ამ მიმართულებით, რომ დამატებით მოვიზიდოთ ფინანსური სახსრები იმისათვის, რომ ეს SMS-ები დაიგზავნოს. გასვლით სხდომებს რაც შეეხება. გასვლით სხდომებს რაც შეეხება, ჩვენი ფრაქციის თავმჯდომარეს ქალბატონ თამონაჯიქიას უკვე აქვს ეს ინიციატივა, რომ დავიწყოთ პერიოდულად გასვლითი სხდომები და არა თუ გასვლითი სხდომები, ჩემი ინიციატივა არის ასევე, რომ ჩავატაროთ პერიოდულად საკრებულოში ღიაკარის დღეები, რასაც ჩვენ რეგლამენტის საშუალებას გვაძლევს და ღიაკარის დღეებზე მოვიწვიოთ მოქალაქეები უშუალოდ მათი პრობლემებისა და გამოწვევების შესახებ ვისაუბროთ ღიად მოქალაქეებთან. ბატონო ბატონო, თქვენ რას ფიქრობთ ამ SMS ინფოს სისტემასთან დაკავშირებით და გასვლის სხდომებზე? ბატონო არჩილურა, განსაკუთრებით აქტიურდება SMS ინფო საარჩევნო პერიოდში. ამ SMS ინფოთი პრაქტიკულად ხდება მთელი საარჩევნო, ესე ვთქვათ, პროგრამების შემდეგ გადმოშლა მოსახლეობისთვის და ერთ-ერთ ნაწილად იყენებენ. მართალია SMS-ები ეგზავნებათ მოსახლეობას, მაგრამ როგორც სანდრო ბრძანა, მუშაობს ხარვეზებით და ეძებენ დამატებით თანხებს. თუმცა ამაზე პირველად მესმის, რომ თანხა სჭირდებათ იმისათვის, რომ SMS ინფო გააქტიურონ. მე საკრებულოს წევრი ვარ, საკმაოდ აქტიურად ვარ ყველაფერში ჩართული, მაგრამ პირველად გავიგე ის, რომ ვიღაცას უნდა SMS ინფოს გააქტიურება და ამიტომ ამისთვის თანხები არ ყოფნის. ეს საკითხი არ დასმულა, მინდა გითხრათ და რაც შეეხება გასვლით სხდომებს, გასვლით სხდომებზე საუბრობდით წინა საკრებულოშიც საუბრობდა, ესე ვთქვათ, ხელისუფლება ამ საკრებულოშიც საუბრობენ, მაგრამ ჯერჯერობით ასეთი ტიპის სხდომები, გასვლითი სხდომები არის. ახლა გასვლითი სხდომა არ უნდა იყოს იმისათვის, რომ სადღაც წავიდეთ და ხის ძირს ჩამოვიჯდეთ და რაღაც ფორმალური სახე მიიღოს. გასვლით სხდომას უნდა კონდეს თავის დატვირთვა, შინაარსობრივი, ტერიტორიული, სადაც მივდივართ იქ, მაგრამ არ დაგიმალოთ ეს ხელისუფლება, ეს საკრებულო ჯერჯერობით ასეთი ტიპის გადაწყვეტილებებისთვის არ არის. კი ბატონო სანდრო, მსმენელი გვყავს ეთერში, სანამ ორი შეკითხვას მოვისმენთ არასამთავრობოების წარმომადგენლებისაგან, უბრალოდ გავცემთ პასუხს, მსმენელს მოვისმინოთ. მოგესალმებით, დასვით შეიძლება თქვენი შეკითხვა. ალო, გესმით ჩემი ხმა? დიახ, კარგად ისმის, თუ შეიძლება რომ მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მსმენელს. ასეთი კითხვა მაქვს, თუ შეიძლება პეტიციებზე საუბრობდა ბატონი სანდრო, თუმცა ძალიანაც რომ მოვინდომოთ და შევაგროვოთ ხელმოწერების საჭირო რაოდენობა, მაინც არ განიხილავს მუნიციპალიტეტი. აი, მაგალითად ავიღოთ ძაღლთა თავშესაფრების თემა და ასევე სხვა რამოდენიმე აქტუალური თემა, რაც ძალიან მნიშვნელოვანია მაგალითად ახალგაზრდებისთვის. მაშინ საერთოდ რა აქვს ხო პეტიციების ზღვარის დაწევას? კი ბატონო, მსმენელს აინტერესებს, მისი პოზიცია არის რომ შევაგროვოთ საჭირო რაოდენობა ხელმოწერების, საკრებულო მაინც არ განიხილავს და მაგალითად მოიყვანა მიუსაფარი ძაღლების თავშესაფრის თემა. მადლობა კითხვისთვის. სრული პასუხისმგებლობით შემიძლია ვთქვა, რომ ჩვენ პეტიციას აუცილებლად განვიხილავთ, მაგრამ ამავდროულად ვიქნები გულწრფელი, ჩვენ ფიზიკურად თუ არ გვაქვს საშუალება იმისა, რომ ფინანსური რესურსი გამოვნახოთ რაიმე მასშტაბური პრობლემის მოსაგვარებლად, შეიძლება ვერ დავაკმაყოფილოთ, მაგრამ რაც შეეხება ძაღლთა თავშესაფარს, ეს არის ცენტრალიზებული საკითხი და ხელისუფლება მუშაობს უკვე თავშესაფრის შემუშავებაზე ინტერმუნიციპალური კავშირებით. ჩვენ ვიმედოვნებ, რომ დროის
საკმაოდ ახლო მომავალში იმედი გვაქვს, რომ გვექნება ძალთა თავშესაფარი, თუმცა საკრებულო აუცილებლად განიხილავს ყველა იმ ინიციატივას, რომელიც მოქალაქეების მხრიდან წამოვა და შესაძლებლობის ფარგლებში აუცილებლად მივიღებთ მოქალაქეებისათვის სასარგებლო გადაწყვეტილებას და მათ სრულად ავსახავთ გადაწყვეტილებას. რომ დაუბრუნდეთ არასამთავრობო ორგანიზაციათა შეკითხვებს, იმიტომ რომ ჩვენი დროც ლიმიტირებულია და დაახლოებით 6 წუთში უნდა მოვურჩიეთ გადაცემასაც. მეორე წარმომადგენელი არასამთავრობო ორგანიზაციის საბუნია ვართაგავამ დასვეთ შეკითხვა, რამდენად ითვალისწინებს ხელისუფლება სოციალური სერვისების საჭიროების მქონე ადამიანების აზრს, თუნდაც მუნიციპალური სოციალური პროგრამების დაგეგმვისას. მადლობა თქვენით რომ დავიწყოთ. ამ შემთხვევაში მე გამომივა ერთადერთი სფეროა, რომელთანაც დიდი ისე ვთქვათ პრეტენზიები არ გვაქვს ჩვენ შესაძლებლობის ფარგლებში მაქსიმალურად ცდილობენ რომ მაქსიმალურად ისე ვთქვათ განაწილონ ის თანხები, რომელიც გამოიყოფა ესეთი ტიპის ბენეფიციარებისთვის, თუმცა წინა ესე ვთქვათ ამ წლის ბიუჯეტში საკმაოდ ესე ვთქვათ ცუდი გზით წავიდა ხელისუფლება, რომელიც შემდეგ გამოასწორა ისევ და ისევ საკრებულოს ზეწოლით. პირველი რასაც თანხების შემცირება იყო საჭირო წინა წელთან შედარებით და პირველი რაც გააკეთა, სწორედ ასეთი ადამიანების ბიუჯეტის შემცირებაზე დაიწყო ფიქრი, რის საშუალება ჩვენ საკრებულოსგან მათ არ მივეცით და იგივე დარჩა. ამ მიმართულებით შეიძლება ითქვას, რომ შედარებით, ესე ვთქვათ, მოწესრიგებლად მუშაობენ, იმიტომ რომ მორალურადაც ისეთ ადამიანებზეა საუბარი, რომელთაც ანგარიში რო არ გაუწიოს მერიამ და არ დააკმაყოფილოს, რაც შეუძლია ის მოთხოვნილების ფარგლებში, ისედაც არ გამოდის. ამიტომ ამ მხრივ ჩვენ ვაკონტროლებთ სიტუაციას, მაგრამ დიდი პრეტენზიები არ გვაქვს. კი ბატონო, ბატონო სანდრო, თქვენ რა პოზიცია გაქვთ ამ საკითხზე, რამდენად ითვალისწინებს მუნიციპალიტეტის სოციალურ სერვისების საჭიროების მქონე ადამიანთა ინტერესებს? ძალიან მოკლედ რო გავწყვეტ, იმიტომ რომ ესე იგი, კვლევის მეთოდი არის ერთ-ერთი ძირითადი ანალიზი წინა წლისა, თუ რა მოთხოვნები ჰქონდათ მოქალაქეებს, რა მოთხოვნებზე მიიღეს მათ უარი მუნიციპალიტეტებისგან და ამ ანალიზის საფუძველზე შემდეგ დგება ახალი საჭიროებების ნუსხა, რომელსაც უკვე საკრებულო ბიუჯეტში ასახავს. რაც შეეხება ბატონ ბათლომეს ნათქვამს გავაგრძელებ, რომ სოციალურ და ჯანდაცვას რაღაც თითქოს დააკლდა საბიუჯეტო ასიგნებები, ჩვენ პროგნოზირებული ბიუჯეტი პირველად როდესაც დავამტკიცეთ, მაშინ იყო ნაკლები, რა თქმა უნდა, მაგრამ მას შემდეგ რაც გამოგვიშთა საბიუჯეტო წყარო, რესურსები, პირველივე მიმართეთ სოციალური და ჯანდაცვის პროექტების, ასე ვთქვათ, თანხების გასაზრდელად და კიდევ ერთხელ აღნიშნავ ბოდიში, რომ არაფერი მოქალაქეების ჩართულობის გარეშე არის სწორედ ამ სამსახურის დამსახურება და ეს ითვალისწინებს მოქალაქეებთან უშუალოდ საველეთ გასვლას და მათი საჭიროებების კვლევას და ამ ანალიზზე გადაწყვეტილებებს მიღებას. ბატონ იაგო ფასანძე, საუნჯეს ხელმძღვანელს ჰქონდა კითხვა ახალგაზრდების ჩართულობაზე, რა სიტუაცია გვაქვს ამ კუთხით, რამდენად არიან ჩართული ახალგაზრდები თვითმმართველობის საქმიანობაში? მე შემიძლია სიამაყით თქვა და ბატონ დავით ჟამათავას ახალგაზრდულ საქმეთა განყოფილების უფროს, რომელმაც შეიმუშავა შესაბამის სამინისტროსთან და არასამთავრობო სექტორთან, New Vision-თან ერთად ახალგაზრდული პოლიტიკის სტრატეგიული დოკუმენტი, რომელიც არის ერთ-ერთი პირველი საქართველოს მუნიციპალურ რეალობაში და ის ითვალისწინებს ეტაპობრივად ყველა იმ აქტივობების გააქტიურებას, რომელიც მოთხოვნილია ახალგაზრდების მიერ, შეიქმნება ახალგაზრდული ინიციატივების დაფინანსების მიზნით კომისია, რომელშიც ახალგაზრდები მიიღებენ მონაწილეობას და ახალგაზრდები დაუფინანსებენ ახალგაზრდებს საკუთარ ინიციატივებს. ამავდროულად ახალგაზრდული საკრებულო შედგება, რომელიც იქნება წარმომადგენელი სკოლებისაგან, ახალგაზრდული ელჩები გვეყოლება უნივერსიტეტებში, რომლებიც მაქსიმალურად ორიენტირებული და ფოკუსირებული იქნებიან ახალგაზრდულ საჭიროებებზე და შესაბამისად ჩვენ გვაქვს აქ ძალიან ბევრი მინდა ვისაუბრო, დროში ვართ შეზღუდულები, ამიტომაც ბოლოს ერთი წუთით მეც დავამატებ ამას. ზეგი ვინც მე მიცნობს, კარგად იცის, რომ ამ კუთხით, ესე ვთქვათ, ბოლომდე ვიხედები ყოველთვის მუნიციპალიტეტის საქმიანობაში 6 წელია ვერ მივაღწიეთ იმას, რომ ახალგაზრდული მიმართულებით რაღაც ძვრები ყოფილიყო, ერთადერთი რაც დღეს გვაქვს დღევანდელ რეალობაში, ეს არის მხოლოდ სტრატეგიული, ესე ვთქვათ, პოლიტიკის დოკუმენტი, რომელიც გაწერილია კარგად, თუმცა მანდაც მქონდა შენიშვნები, დღეს დავიწყეთ მუშაობა ახალგაზრდებთან, უბრალოდ ეხლა დიდი მადლობების ის რა ქვია
მოხდის ფაზაში არ ვართ, იმიტომ რომ შედეგი ჯერ არ დამდგარა, გვაქვს მხოლოდ დოკუმენტის ესე ვთქვათ, დოკუმენტის შედეგი იყო, რაც არ უნდა იმ დოკუმენტის შექმნას დიდი შრომა ჩემსანდრო მინდა გითხრა, მაგრამ თავარი არის რეალობა ნება, როგორი ნება იქნება ხელისუფლების მხრიდან და როგორ დავიწყებ ჩვენ მუშაობას ხალხის ნებაზე მიუთითებს. ბოლო კითხვაზე რომ გადავიდეთ, იმიტომ რომ 2 წუთიც აღარ დაგვრჩა დრო ეთერის დასასრულებლად. რატომ არ აქვთ მოქალაქეებს წვდომა ინფორმაცია ინფრასტრუქტურული პროექტების შესახებ? ეს ხო ქალბატონი ეკამინჯორიას დემოკრატიული ჩართულობის ცენტრის ხელმძღვანელის კითხვა. თუ არ ვწდები ეკა საუბრობდა გზებზე. მე შემიძლია ერთი წუთი თუ შეიძლება ბატონ სანდრო მე ჩაგიწრებით აი გზებთან დაკავშირებით ის ძალიან მოკლედ შეიძლება ზუსტად 1 წუთში უნდა დავყოთ გადაცემა. რომელიც არის ჩვენს გზებზე წარმოიდგინეთ მთელი ამ ხნის განმავლობაში ხელისუფლება შეეძლო პარალელურ რეჟიმში ამ უდიდესი პროექტის პარალელურად პროექტის მენეჯერებთან დამჯდარიყვნენ და განეხილათ როგორ არ ეტანჯა მოსახლეობას ესე ვთქვათ ამ 3 წლის განმავლობაში და გათხრების მსხვერპლი არ ყოფილიყო ჩვენ მოსახლეობის ესე ვთქვათ გადაადგილება მაგრამ ესე ვთქვათ პასუხად ხელისუფლებისგან მივიღეთ ვარდი უეკლოდ ვის მოუკრეფიაო როდესაც თავისუფლად შეეძლო ხელისუფლებას, ესე ვთქვათ, ერთობლივ რეჟიმში გადათხრების პარალელურად ეწარმოებიათ, ესე ვთქვათ, შევსების სამუშაოები. უბრალოდ მენეჯერულ მხრივ ძალიან მოიკოჭლებენ ესენი, კიდევ უარეს შეიძლება ითქვას ამ მიმართულებით, მენეჯმენტი არის ნულის დონეზე და სწორედ ამის შედეგი იყო ის ინფრასტრუქტურული პროექტის გაუმართავობა. ძალიან მოკლედ რო გითხრათ, რა მოსახლეობას როგორ აწვდით ინფორმაციას ინფრასტრუქტურულ პროექტებზე, აი 15-20 წამში რო ჩავედიოთ შეიძლება. ვეცდები ჩავედიოთ 15 წამში მოქალაქის კითხვას უპასუხებ ამავდროულად რომ გამსახურდია თაბუკაშვილი და თამარ მეფის ქუჩაზე აუცილებლად მომავალ გამოცხადდება ტენდერი და მარტი-აპრილის თვიდან დაიწყება უკვე გზის სრული მოასფალტება. რაც შეეხება ინფრასტრუქტურულ პროექტებზე, ჩვენ გვაქვს სივრცეები, სადაც შეგვიძლია საუბარი ამ თემაზე, იგივე დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში ჩვენ მართავთ შეხვედრებს. მადლობა ამისათვის, მინდა კიდევ ერთხელ მადლობებზე აცრელია ჩვენი ოპოზიცია, მაგრამ დემოკრატიული ჩართულობის ცენტრს გადავახადო და ქალბატონეკას და ამავდროულად ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ სოციალური ქსელების საშუალებით გავავრცელოთ ეს ინფორმაცია ნებისმიერ ინფრასტრუქტურულ პროექტზე და ამავდროულად გზებზე მინდა გითხრათ და გახაროთ ზუგდიდელებს რომ წელს იქნება მოასფალტდება ძალიან ბევრი ქუჩა როგორც მინიმუმ ეს იქნება 10-12 ქუჩა და შესაბამისად ეს სამუშაოები იწყება ძალიან მალე. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა ჩვენ საერთაშორისო თუ შეიძლება უკვე შემდგომ ეთერებში განვაგრძელოთ ამ თემაზე დებატები, იმიტომ რომ ჩვენი საერთო დრო ამოიწურა, შეგახსენებთ ჩვენ გადაცემის მეორე ნაწილის სტუმრები იყვნენ სანდრო სორდია ზუგდიდის საკრებულოს ადამიანის უფლებათა რედაქტორ კომისიის თავმჯდომარე და ბატონი ბათლომიშელია ფრაქცია ევროპული საქართველოს თავმჯდომარე. მადლობას კიდევ ერთხელ ჩვენ კი დავამშვიდობთ ჩვენს რადიო მსმენელს. კარგად ბრძანდებოდეთ. გადაცემა მომზადებულია NDI-ის პროგრამის ფარგლებში დონორის ეროვნული წვლილი დემოკრატიისთვის ფინანსური მხარდაჭერით.